ადამიანები და გწკრიდა და ყოველთვის გეუბნებოდი. თქვენ როგორი ადამიანები ძანდებით, იცით? აი, რასაც ამბობთ, იქ საფეხურს თქვა. აი, გული კარგი კაცი ძანდებით, გული. არც პროფესიონალი ხართ, არც კვალიფიკაცია გაქვთ. დიახაც, დიახაც ხართ, დიახაც ხართ, დუგწყვეთ, დუზდელოთ კი არა, მარტო ქვეყანა რა მდგომარეობაში ჩააგდეთ, კიდე ბედავთ რა, ბედავს და ხმას იღებთ. დიახაც, გულით კარგი კაცი ძანდებით და საერთოდ მოხვედით აქ და თავი პარლამენტარებისგან დობის მიღებას ითხოვთ. დიმისიც კი არ წვენია. საერთოდ რა აქ თქვენი თქვენსგან მესამე ადამიანი უკვე ივანიშო შერჩეული ყავს თქვენ შეცვლათ და ვიდა პრემიერ მინისტრი ხართ ეხა არც არასოდეს გეკითხებოდნენ არც გეკითხებიან არც შეგეკითხებიან დილობა მაშინ უნდა იყოს როდესაც ქვეყანა ამ მდგომარეობაში ჩააგდეს მილიარდელი ხელისუფლების ლავის არ გაგიზია პენსიის მოსახლეობას მე არ ვაკადრებ ჩვენი 40 და 50 ადამიანის ვინ ჩვენ გვიყურებს მაგის არ ჩვენია რომ ასეთივე ვიკადრო რასაც ჩვენ გაგვიყურებთ ეხლა კადრო ხრხულია ქვეყანა გააღადა ქვეყანა 40-50% ადამიანი რომელიც თვითონ არის ფილეხოლი სისხლის ნიფიტკი დაანას დანაშაულში მოვიდეს და ჩვენ გველაპარაკოს სირცხვილია სირცხვილი ის არის ეს არის სირცხვილი ის არის მადლობა ხმელს სირცხვილი ის არო თქვენ თქვენ ძალები პრემიერ მინისტრი სამი კაცით ხართ წარმოდგენილი დღეს დიახაც ძალიან მალე ვნახავთ ძალიან მალე ვნახავთ ძალიან მალე ვნახავთ თქვენ როგორ იქნება წარმოდგენილი და თქვენ ხართ დიახაც უუნარო ადამიანი და ნუგეწინებ დიდი მადლობა სირცხვილი იცით რა არის ბატონო დიდი მოგვიდეთ პრემიერ მინისტრის ნახში და პრემიერ მინისტრის შემცველი თქვენი ბინვანიშუმა რომ შეგირჩიათ უკვე და შინაგან საქმეთა სამინისტროში გადაიყვანა დიახაც უცხო ადამიანი მარტო უნამუსო ადამიანი ხარ შევადა უნამუსო